მე ღმერთთან ყოფობას აქვე რომ ვცდილობ და ისე არ გამოდის, როგორც მე მინდა და როგორც ჩვენ გვასწავლის წმინდა წერილი, ეს მე გლოვარებაში მომყოფებს. ამიტომ კნესი და მსურს, რომ ზეცით გამო რაც არის, ის შევიმოსო. ამით ვცხოვრობ, ადამიანი, დღესაც განვიცდი ღმერთს და მარადილს ველოდები კიდევ უფრო მე დიდებაში შესვლას და აი ამ მოლოდინით წინა გემოს ხილვით გაბედნიერებული უკვე და მარადისობით წინასწარ დამტკბარი შეიძლება ცხოვრობს ადამიანი, თუ ის ქრისტიანია. ასეთ ადამიანს ვერაფერი ვერ გატეხს. ასეთ ადამიანს ვერაფერი დაამარცხებს. ასეთ ადამიანის სიხარული და თვითხიარულებაც მოუკლებელია, სული მდუღარია, რწმენა განსაცვიფრებლად ცოცხალი, გესმით? და სიკეთე დაულევნელი, იმიტომ რომ მასში თავად ქრისტე ცხოვრობს. ამინ.